ვიმყოფებით საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს მხარეში, თიანეთში. მცხეთა თიანეთი და მე ესე ვიტყოდი სუსხიანი დილა მშვიდობისა თქო რა, იმიტომ რომ -6-ია, ქარია, მაგრამ მთავარი ფრაზა, როდის იყო ეხა მონადირეები ჩვენი ყინვა და ქარი გვაჩერებდა. მოგეხსენებათ, მოპოვებული გვაქვს ლიცენზია მცხეთა მთიანეთის რაიონში ტურის და მგლის ამოღების, მტაცებლის ამოღების. ერთხელ შემოგთავაზეთ მე და მალენმა უკვე ვიდეო, სადაც ამ ადგილებში კარგად ვინადირეთ მე და შენ. დიახ. და მალენს ძალიან გაუმართლა და ერთის მხრივ სამწუხაროდ წარმატებული იყო ეგ ნადირობა. სამწუხაროდ იმიტომ ვიძახი, რომ იყო. იყო, მაგრამ ეხლაც იქნება. ნახე, აი თუ არის წარსული, არის მომავალიც. ხო, ნახოთ რა გამოვა. მოკლედ ამოვედით ბიჭები თბილისიდან, დაგვხვდნენ ადგილობრივები, ეხლა წავიდნენ ჩვენი მასპინძლები, ნახავენ. შემთხვევით შველი ხო არ არის შესული, იძლევა თოვლი ამის საშუალებას, რომ კვალი ნახონ. თუ ნახეთ, რომ იმ ლოკაციაზე შველია შესული, გადავინაცვლებთ და სხვა გავინადირებთ. თუ ნახეთ, რომ შველი შესული არ არის, თამამად ვინადირებთ ტურებზე და თუ გაგვიმართლა მგელზეც. ხაზი მინდა გაუსვა მეგობრებო იმ ამბავს, რომ მონადირეები განვსხვავდებით ბრაკონიერებისაგან და ყველას მოგიწოდებთ, რომ მეტი დაფიქრებით ვინადიროთ ხელმე. ეხლა კი გამოგვყევით, ინადირეთ ჩვენთან ერთად და არხის გამომწერა არ დაგავიწყდეთ.